Telearhi 25 თანამგზავრული მაუწყებლობიდან ისევ გამოირთო ერთკვირიანი სატელიტური მაუწყებლობის აღდგენის შემდეგ არხს პრობლემა ხელმეორედ შეექმნა. Telekompaniis ხელმძღვანელები აცხადებენ, რომ Black-ის სატმა გადამცემის მონტაჟი ვერ დაასრულა, ეს უკანასკნელი კი შექმნილ პრობლემას არხის ტექნიკურ გაუმართავობას უკავშირებს. Ამ დრომდე არხი თანამგზავრზე Turksat-ის საშუალებით მაუწყებლობდა, პრობლემები კი მას შემდეგ გაჩნდა, რაც Turksat-თან არხს ხელშეკრულების ვადა ამოეწურა და სხვა არხებთან ერთად მან Black-ის სატთან უნდა ითანამშრომლოს, რომელიც თურქული კომპანიის ოფიციალური წარმომადგენელია საქართველოს. Არხის დირექტორი უკვე ორი დღეა ანკარაში მოსალაპარაკებლად იმყოფება, რათა ვიდრე Black-ის სატის საკუთარ ვალდებულებას არ შეასრულებს, თანამგზავრული მაუწყებლობა ახმა თურქსატის შეძლოს რამდენიმე დღეში მსგავსი პრობლემის წინაშე. აჭარის ტელევიზია მაესტრო მეცხრე არხი აღმოჩნდებიან. მზადდება და მთავრდება სარელეოს გადაცემის ხაზი და მანამდე უარ გაჩერებულიყო ეს შემოვიდა ოპტიკით. დღეს გამორთულია იმის მერე, რაც ლაპარაკეს გუშინ თურქსაჩი, გათიშეს თქვენთან 25 არხში სიმღნების საშუალებით აღარ გვაწვდიან მახათასთაზე სიგნალს. დაურეკეთ სიმღნეთ, სიმღნენმა გადაამოწმა თქვენთან და ტექნიკურმა დირექტორმა თქვენმა უპასუხეს, რომ პრობლემა გვაქვს და ვერ სტუდიაში და ვერ გაწვდით სიგნალს. თურქსაჩმა აღნიშნა, რომ ვალდებულება აქვს ლექსისას, რო ჩვენი სიგნალი მიაწოდოს უშუალოდ Black-ისას თბილისში, ანუ ბათუმიდან თბილისამდე. თუ ყველაფერი ნორმაშია ჩვენთან ტელევიზიაში, ალბათ თვითონ ჩამოყალიბდება Black-ისასაც, რომ რა მიზეზები არის, იმიტომ რომ ჩვენი ვალდებულება არ არის ტელევიზიის, ასეთი ტელევიზიის ვალდებულება არ არის, რომ სიგნალი ჩვენ მივაწოდოთ.